გამარჯობათ ხალხო, მე მინდა გითხრა ეს რა საყვარელი გოგო ყოფილა, ეს რა მაგარი ადამიანი ყოფილა. მთელი საქართველო, მთელი ხალხი იხოთებს გულში, ყველა პატივს აიცემს. და ეს შვილი ვინ წაართვა ამ ადამიანსო, მაგარი საყვარელი გოგოა და მაგარი ადამიანი არისო. ცოდო არ არის? ეგეთი ყოჩაღი გოგო და ეგეთი კარგი გოგო, რომ მთელი საქართველოს თვალი არის და ყველასი მეგობარია და ყველას იხუტებს გულში და ყველა იხუტებს. ჯიგარი და გაგებული გოგოა და მაგარი პატიოსანი ადამიანი არის. მე ამას ცუდი არ გამიგია და არც გავიგებ არასოდეს. და ქეთის გაუმართოს ღმერთმა, სიკეთე და ბედნიერება არ მააკლოს ღმერთმა. ქეთი არის ადამიანი, წესიერი გოგო არის, ჩამოყალიბებული, გაგებული, პატიოსანი მთელი თელავი და მთელი საქართველო იცემს პატივს. და ყველა გვერდზე უდგა ქეთის. ყველას უხარიან ამის დანახვა. კაია, მაგრამ და ასეთი ჯიგარი გოგო არის და მე მიყვარს ეს ადამიანი და მეყვარება სანამ.